اخلاق داویت صوت. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო დავით, ბატონო საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე და განსაკუთრებით მინდა მივესალმო ქალბატონ ნინოს, უზენაის სასამართლოს თავმჯდომარეს უკვე ამ რანგში, ამ სტატუსით. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია, რომ დღეს ქალბატონი ნინო გვენეტაძე არის სწორედ უზენაის სასამართლოს თავმჯდომარე და საუკეთესო მაგალითია იმ არჩევანის, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს. არჩევანის კვალიფიკაციის სასარგებლოდ, არჩევანის წარმატებული ადამიანების სასარგებლოდ, ადამიანების, რომლებიც მზად არიან იბრძოლონ ბოლომდე, მაშინაც, როდესაც პრინციპში ვითარება სასოწარკვეთილია და შესაძლოა არც კი ჩანს რაიმე იმედი, მაგრამ საკუთარ სიმართლეში დარწმუნებულები მაინც იბრძვიან. და ეს იმედი ყოველთვის იმარჯვებს და ასევე არჩევანი ძლიერი ქალის. ამიტომ დიდი მადლობა მინდა უთხრა ნინოს ამ ბრძოლისთვის და ბატონ პრეზიდენტს ამ არჩევანისთვის, ისევე როგორც ჩემს კოლეგებს, რომლებმაც ყველამ ერთად ეს არჩევანი ერთად გავაკეთეთ სულ რამოდენიმე დღის წინ. ჩვენ დღეს მოვისმინეთ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა და ამით მინდა მე დავიწყო ჩემი გამოსვლაც. ეს იყო საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, როგორც გამაერთიანებლის, არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის ლიდერის გამოსვლა. და ეს ძალიან დიდი იშვიათობაა ამ დარბაზში, ამ ტრიბუნიდან და ძალიან მნიშვნელოვანი და მისასალმებელია. როდესაც ახერხებს ქვეყნის პრეზიდენტი, იყოს ქვეყნის პრეზიდენტი, იყოს გამაერთიანებელი და არა დამკუცმაცებელი, არა გამხლეჩი, აკრიტიკოს, ქონდეს საკუთარი აზრი, პოზიცია, მაგრამ ეს ისე გამოთქვას, რომ არავის უწოდოს მუმია და აღარ გავეგრძელებ ახლა იმ ცნობილ ტერმინოლოგიას, რომელიც ამ ტრიბუნიდან, სწორედ თბილისში ასეთი ტრიბუნიდან ხშირად გვესმოდა ხოლმე. ეს ნამდვილად დიდი სიახლეა და ესეც არის დასტური იმ არჩევანის და სხვაობის, რომელიც დღევანდელმა ხელისუფლებამ გააკეთა წინასთან შედარებით. ამასთანავე მინდა გამოვეხმაურო ყველა იმ ადამიანს, ვისაც თვალში ცუდად ხვდება ეს ცარიელი სკამები და მეც ნამდვილად ვეკუთვნი იმ ადამიანებს, ვისაც თვალში ხვდება ეს ცარიელი სკამები. რომელი, რომ ბატონი პრეზიდენტი მოახერხებს, რომ მომავალ წელს უფრო ეფექტიანი და შედეგიანი პოლიტიკური დიალოგის ფარგლებში საქართველოს დღევანდელ მართველი გუნდის ლიდერთან, პრემიერთან აქ აღარ იქნება ცარიელი სკამები. საქართველოს მოსახლეობას არ აინტერესებს ამას, როგორ მოახერხებს ქვეყნის პრეზიდენტი, მოსახლეობას ჭირდება შედეგები და ეს არჩევანი და ეს საკითხი საქართველოს პრეზიდენტის მოსაგვარებელია. შედეგი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი თვის განმავლობაში საქართველოს ქართული მედია და აქ რა თქმა უნდა ეს ჟურნალისტებსაც ეხებათ, საუბრობდა არა იმაზე, რა იქნებოდა პრეზიდენტის აქცენტები, რაზე ისაუბრებდა ქვეყნის პირველი პირი. არამედ საუბარი იყო იმაზე, რომელ სკამზე, რომელი ადამიანი, რომელ საათზე, რომელ წუთზე დაჯდებოდა თუ არ დაჯდებოდა. ეს უნდა დამთავრდეს საქართველოში და ყველამ ერთად, ჩვენს პოლიტიკოსებმაც, ექსპერტებმაც, მედიამაც, ყველამ ერთად უნდა ვილაპარაკოთ იმ თემებზე, რომელიც საქართველოს მოსახლეობას აინტერესებს და არა იმაზე, რასაც მოვიგონებთ, შევქმნით და მე ეს გახდება ხოლმე მთელი მაუზაურის შედეგი, რომლის მონაწილეც ყველა ჩვენ ერთად ვართ. და ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დიალოგი, ეს საუბარი, ეს არაფრისთვის საუბარი წელს ამ გამოსვლით დასრულდება და მომავალ წლიდან ჩვენ სხვაგვარ ვითარებას მივიღებთ. ძალიან ბევრი აქცენტი გააკეთა ბატონმა გიორგიმ თავის გამოსვლაში და რთულია, რომ ყველაფერზე ვისაუბროთ, ბუნებრივია, მაგრამ რა თქმა უნდა, ამასობაში ჩვენ მოვისმინეთ კიდევ ფრაქციის ხელმძღვანელების გამოსვლები და მე შევეცდები, რომ მეტნაკლებად რამოდენიმე საკითხზე მაინც შევაჩერო თქვენი ყურადღება იმ დროში, რაც მაქვს. მაგრამ პირველ რიგში არ შემიძლია ამ ტრიბუნიდან დღეს გამოვიდე, ამ ტრიბუნასთან ვიდგე და არ ერთი წეანდებით არ შევეხმიანო იმ საზარალმკვლელობას, რომელიც საქართველოში მოხდა სულ რამოდენიმე დღის წინ და კიდევ მანამდე რამოდენიმე ხნით ადრე. ბატონ იურა ვაზაგაშვილის და ბესო ხარძიანის მკვლელობა არის შესაძლოა ყველაზე დიდი გამოწვევა, რის წინაშეც დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება დადგა, რის წინაშეც ჩვენი ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი და საქართველოს პროკურატურის ახალგაზრდა გუნდის ახალი შემადგენლობა დადგა. და მე დარწმუნებული ვარ, დიდი იმედი მაქვს, რომ ეს საქმე, ორივე საქმე იქნება სათანადოდ გამოძიებული, არ დარჩება არც ერთი კითხვის ნიშანი ამ გამოძიებასთან დაკავშირებით. დაიჯებიან როგორც შემსრულებლები, ასევე დამგეგმავები, შემკვეთები. ასეთი მკვლელობები შემთხვევით არ ხდება. ასეთი მკვლელობები, ესე უცბად ვიღაც დილით გაიღვიძა 900-ზე და წუია გაისროლა, არ ხდება. ამიტომ ამ საქმეს ჭირდება გაცილებით უფრო დიდი და სერიოზული პასუხი, ვიდრე ჩვენ მივიღეთ იურე ვაზაგაშვილის მკვლელობაზე და მე დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთხელ ვამბობ, სრულინდობა და რწმენა მაქვს,
რომ საქართველოს პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ნათელს მოხმენს ამ საქმეებს. ამ საქმეების გამოძიება მნიშვნელოვანი არა მხოლოდ იმიტომ, რომ ამ საქმეზე დაისაჯოს კონკრეტული დამნაშავე, არამედ იმიტომაც, რომ აღარავის არასდროს საქართველოში ეჭვიც კი არ გაუჩნდეს, რომ ასეთი რამ შეიძლება ჩაიდინოს და ეპატიოს. გამოუძებელი დარჩეს და არავითარი შედეგი აქედან არ იყოს. ამისთვის არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სახელმწიფოს სიჯანსაღისთვის და სიჯანმრთელისთვის არის პრინციპულად მნიშვნელოვანი ამ მკვლელობებზე სათანადო ადეკვატური და რაც თავარია სწრაფი პასუხის გაცემა. აქ პრეზიდენტი საუბრობდა ეკონომიკაზე, მე არ ვარ ეკონომიკის ექსპერტი და ყოველთვის თავს ვიკავებ ამ თემებზე კომენტარებისგან, მაგრამ ერთი რამე არ შემეძლია აღვნიშნო, მათ შორის იმ ყველაფრის პასუხად, რაც შემდეგ მოვისმინეთ. ბატონმა გიორგი ბძანა, რომ მას ესმის ძალიან ბევრი კრიტიკა თუ ბევრი ჩივილი იმის შესახებ, რომ ბიზნესთან ურთიერთობაში გადაწყვეტილებები გვიან მიიღება და ჩვენ პრინციპში შეგვიძლია დავეთანხმოთ გარკვეულწილად ამ კრიტიკას. გავყვეთ მას ამ კრიტიკაში, ოღონდ ორი რამ უნდა გვახსოვდეს ჩემის აზრით. ერთი, საიდან მოვედი დღევანდელ დღემდე ბიზნესთან ურთიერთობაში? რატომ არის შესაძლოა დამფრთხალი კონკარიან კონკრეტული ადამიანები ბიზნესთან ურთიერთობაში და უფრო მეტ დროს ითხოვენ გადაწყვეტილების მისაღებად, ვიდრე ჩვეულებრივ სტანდარტულ ნორმალურ ვითარებაში იქნებოდა ეს? და რა არის სამშენებელი ტემპების მიზეზები? და თავისთავად ის ამბავი, რომ ჩივილი არის იმაზე, რომ გადაწყვეტილებები შეყოვნებით მიიღებათ, არა იმაზე, რომ გვატერორებენ, პირში არაღს გვიდებენ, ანგარიშები მოაქვთ, რომელზეც მილიონები უნდა გადავრიცხოთ, ჩემის აზრით არის სწორედ ის არჩევანი და ის სხვაობა, რომელიც საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ უკვე ძალიან ცალსახად და მკვეთრად აჩვენა. საგარეო ორიენტაცია, მე ამ თემაზე ძალიან ბევრი ითქვა, ბევრი კომენტარი გაკეთდა, ბევრი რეზოლუცია მივიღეთ, მაგრამ როგორც ჩანს, მუდმივად მამაო ჩვენასავით ერთი და იგივე უნდა ვიმეორებ და ამის აუცილებლობა სულდგება ხოლმე. არც ერთი მიზეზი არ არსებობს, ბატონ ირაკლის, ჩემ მეგობარ ბატონ ირაკლის მინდა ვუთხრა იმის სათქმელად, რაც თქვენ აგრძანეთ, რომ თქვენს მიერ კოალიციის დატოვების შემდეგ გაჩნდა განსხვავებული აზრები. სხვა შორის ეს ერთადერთი წინადადება იყო, რომელზეც წაიბორძიკეთ თქვენი გამოსვლის დროს და ესეც კარგი ნიშანია იმისი, რომ თვალგულწრფელი არ იყავით ამის თქმის დროს. არც ერთი მიზეზი არ არსებობს იმის გამო, რომ ბატონი გოგის პოზიცია არასოდეს არავისთვის უცნობი არ იყო. არც თქვენთვის, მაშინ, როდესაც ჩვენთან ერთად და კოალიციის სხვა პარტნიორებთან ერთად ხმას ვაძლევდით მრეწველების კოალიციაში შემოსვლას. ისე რომ აქ სიახლე არაფერი არ იყო. სიახლე ის არის 2012 წლის შემდეგ, რომ ერთმანეთის მიყოლებით პრაქტიკულად ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია და გიგამაქ ისაუბრა, მე ამაზე ბევრს ახარ გავაგრძელებ, ცალსახად ღია და ერთმნიშვნელოვნად აცხადებს, რომ ასეთი პროგრესი საქართველოს არასოდეს არ ქონია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ასეთი ტემპით, ასეთი ნაბიჯით საქართველოს არასოდეს არ უვლია და ასეთი შედეგიანი ქართული პოლიტიკა არასოდეს არ ყოფილა ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. და ეს არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ არ ვაპირებთ აქ თავის მართლებას, ან რაიმე პოზაში ჩადგომას ახლა იმის მტკიცებისთვის, რომ არა, როგორ გეკადრებათ, არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ საქმე დავამტკიცეთ ამ წლების განმავლობაში, რომ სხვა არჩევანი არ არსებობს, არა გვაქვს, არასოდეს არ ქონია და არასოდეს ამ გზიდან არ გადაგვიხვევია. და ამ შედეგებს კიდევ უფრო ნახლად დავინახავთ შემდეგი წელიწადნახევრის განმავლობაში. ქართულ ოცნებას მანდატი 4 წლით აქვს მიღებული, ეს ყველას მინდა შევახსენო, ვისაც პერიოდულად ავიწყდება ხოლმე და სწრაფ გადაწყვეტილებებს სწრაფად ელოდება. და ეს 4 წლიანი მანდატი 2016 წლის შემოდგომაზე იწურება. შესაბამისად, ის პროგრამაც, რომელსაც ხშირად ციტირებთ ყველანი, მეც მათ შორის ყოველი ჩვენგან, სწორედ 4 წლიანია. ჯობდა თუ არა, რომ 2012 წლის 2 ოქტომბერს დაგვეწყვა მაგალითად იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა? კი, ალბათ ჯობდა. რეალისტური იყო? არა. ეს იყო შეუძლებელი, იმიტომ რომ 2012 წლის 2 ოქტომბერს ჩვენი ვითარებაში ვიყავით, რომელიც ყველამ კარგად იცით და მე ახლა აქ აღარ მოვყვები დროის სიმცირის გამო. შეიძლებოდა მერე 1 თვის, მერე 6 თვის, მერე 1 წლის მერე დაწყება. კი, ნებისმიერი 10 წლის წერტილი, რომელსაც ავიღებ, შეიძლება ვთქვათ, რომ იყო უკეთესი, მაგრამ თავარი ეს არ არის. თავარი ის არის, რომ დღეს ეს რეფორმა დაწყებულა. თავარი ის არის, რომ სასამართლო რეფორმა ძალიან წარმატებულად მიდის. ამაზე მეტყოლებს შედეგები, ამაზე მეტყოლებს სწორედ ის სასამართლო სტატისტიკა, რომელიც არსებობს და გოკა გაბაშვილს ყოველთვის რაღაცა განსხვავებული რიცხვები აქვს, რომელიც არასდროს არაფერს არ ეფუძნება, ამიტომ ეხა ამაზე კომენტარს მე არ ვაპირებ. შეგვიძლია წავიკითხოთ ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა სწორედ ამასთან დაკავშირებით, სასამართლოში პროცესების განსხვავებულად წარმოებასთან დაკავშირებით, პროკურატურის მორჩილებისგან სასამართლოს გათავისუფლებასთან დაკავშირებით და ყველაფერი ნათელი იქნება და ძალიან მარტივად ახსაკველი იქნება. მაგრამ დღეს საქართველოში ძალიან მოდური გახდა ეს, თუმცა დღეს არ არის მხოლოდ დიდი ხანია მოდური გახდა ის, რომ ყველა
პოლიტიკურ ძალას თავისი პოლიტიკური კალენდარი აქვს და რაღაცა თავისი ათვლის სტილი აქვს, რომლიდანაც იწყებენ ხოლმე ლაპარაკს. ეხლა მიხეილ მაჭავარიანს უსმენდი გარეთ კომენტარს აძლევდა და ამბობდა, რომ 2008 წლის შემდეგ ვითხოვდი საარჩევნო სისტემის რეფორმას. Მე არ მახსოვს მიშა მაჭავარიანი როდის ითხოვდა სასამართლო საარჩევნო სისტემის რეფორმას, მაგრამ მე მახსოვს თუ არ მახსოვს, ეს არ არის მთავარი და მნიშვნელოვანი. მთავარი და მნიშვნელოვანი ის არის, რა უშლიდა ხელს მიშა მაჭავარიანს, რომ საარჩევნო რეფორმა განეხორციელებინა 2008 წელს. Და კიდევ უფრო მთავარი ის არის, რომ როდესაც ამაზე ლაპარაკობს ადამიანი, ვინც 2008 წელს არათუ საარჩევნო რეფორმას ითხოვდა, ორი წლით ადრე, მანამდე 2006 წელს, ისედაც უსამართლო საარჩევნო სისტემა ქალაქ თბილისში არჩევნების შემდეგ ერთ დღეში სატელევიზიო ინტერვიუში შეცვალა. როდესაც ჩემი მანდატი მოიპარა, მოგებული მანდატი მოიპარა მიშა მაჭავარიანმა პირადად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ. შემდეგ მან ის ბევრჯერ აღიარა, ისე რომ იმედი მაქვს უარს აღარ იტყოს. ეს ადამიანი გველაპარაკება დღეს საარჩევნო რეფორმაზე თურმე უცნობს 2008 წელს, მაგრამ საარჩევნო რეფორმა განხორციელდება საქართველოში. ისეთი, რომელიც ყველაფერს და ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ადეკვატური იქნება და შესაძლებელს გახდის ქართული ოცნების საარჩევნო დაპირების შესრულებას, წინა საარჩევნო დაპირების შესრულებას. ასევე მოვისმინეთ ჩვენ, რომ ბატონმა ირაკლი მზანდა, რომ 2010 წელს თავისუფალ დემოკრატებმა შსსს და პროკურატურის რეფორმის თუ შსსს რეფორმის თესები გამოაქვეყნა. მე მახსოვდა, რომ მასში ჩვენ ერთ კოალიციაში ვიყავით, ალიანსი საქართველოსთვის ერთქვა და ყველაფერს ერთად ვაკეთებდით, მაგრამ ესეც არ არის მნიშვნელოვანი. საარჩევნო ამ საკუთარ პარტიულ კალენდარს ნუ გავყვებით, იმიტომ რომ ამ შეჯიბრში გამოყვებით ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას საქართველოში, ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას საქართველოში გამოყვებით და მოგიგებთ. 2006 წლის ფევერვალში საქართველოს რესპუბლიკურმა პარტიამ გამოაქვეყნა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი სათაური ერქვა: ვარდების რევოლუციიდან ნეობოლშევიზმამდე. ლიბერალურ 2006 თებერვალში გამოვაქვეყნეთ და 15 დეკემბერში დავწერეთ. ლიბერალურ დემოკრატიული არჩევანი, რესპუბლიკური პარტიის არჩევანი, ნეობოლშევიზმი, ნაციონალური მოძრაობის არჩევანი. ასეთი სახელი ერქვა ამ დოკუმენტს, ის გრძელი დოკუმენტი იყო და ყველა იმ კითხვაზე პასუხს იძლეოდა, რომელიც შემდეგი წლების განმავლობაში და დღესაც დგას საქართველოში. შეგვიძლია ყველამ ერთად გადავიკითხოთ, გარწმუნებით სასიამოვნო წასაკითხი იქნება. ყველა იმ პრობლემაზე ვსაუბრობდით, რაზეც შემდეგ გალაპარაკდნენ საქართველოში და ყველა იმ პრობლემაზე პასუხი არის იმ დოკუმენტში, რაზეც შემდეგ გალაპარაკდნენ საქართველოში. ამიტომ არ გვინდა ამ კალენდრებით ლაპარაკი, დღეს ეს საერთოდ არაფერს მომტანი არ არის. დღეს მთავარი ის არის, რომ ეს რეფორმა დაწყებულია, ამ რეფორმას სჭირდება ორი რამ: ინიციატივები, ერთი, და მეორე ძალიან ბევრი შრომა იმისათვის, რომ ის რეალობად იქცეს. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება მივიღოთ ძალიან კარგი კანონები, ეს ამ კანონებში ჩავწეროთ და შემდეგ არაფერი არ მოხდეს, იმიტომ რომ პრაქტიკულად არ იყოს ეს შესაძლებელი. ამიტომ ყველამ ერთად კი არ უნდა გავიქცეთ მოედნიდან, ყველამ ერთად უნდა ვიშრომოთ იმისთვის, რაც ყველაზე მთავარია, რაც ქართულ ხალხს შეუპირდით, ის მივიყვანოთ ბოლომდე. ბოლომდე მივიყვანოთ სასამართლო რეფორმა, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. დავიწყოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა და არა მხოლოდ გაყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროსი, დავიწყოთ პროკურატურის რეფორმა, საარჩევნო რეფორმა და მივხედოთ ეკონომიკაში იმ პრობლემებს, რომელიც შესაძლებელია გვაქვს და პერიოდულად იჩენს ხოლმე საკმაოდ მძაფრად თავს. ეხლა ბევრი რამე მოვისმინეთ, რაზეც არ მინდა ესე დეტალურად ვიპასუხო. მაგალითად, ბატონი ლონდარიძე ძალიან ხმამაღლა გვიყვირო და მას მედიაზე ახდენს ზეწოლას, ექსპერტებზე ახდენს ზეწოლას, NGO-ებზე ახდენს ზეწოლას და ეთქობა რაღაცა უცხოების მეხსიერების გაზრდა ქონდა, წარსული გაახსენდა და ეგონა, რომ იმ დროში ლაპარაკობდა და არა ამ დროში. იმიტომ რომ ეხლა ძალიან უხერხულია, ძალიან უხერხული არის ამ ძალის წარმომადგენლისგან ვინმეზე რამე რეფორმის, რაიმე ზეწოლის შესახებ საუბრის მოსმენა. და ბოლოს არ შემილია ერთ პასაჟს არ გამოეხმაურა ბატონი გოკას გამოსვლიდან, სადაც ის ამბობდა, რომ 9.5 მილიონი ადამიანი უფრო გაჭირვებულია დღეს ვიდრე მანამდე. მე სტატისტიკა არ მაქვს, ნამდვილად არ ვიცი, ლარის კურსის ცვლილების გამო რამდენი ადამიანი დაზარალდა და ზუსტად ვიცი, რომ ადამიანებმა ძალიან ძიმედ განიცადეს ეს ზარალი, ძალიან ძიმე არის ეს შედეგი, ეს უდავო აბსოლუტურად. მაგრამ მთავარი განსხვავება ჩვენსა და თქვენს ხელისუფლებას შორის იმაში არის, რომ ის პრობლემა, რომელიც დღეს შეიქმნა საქართველოში, ეს არ არის საქართველოს ხელისუფლების მიერ შექმნილი პრობლემა. მოგვივიდა ამ გზაზე შეცდომები, ალბათ მოგვივიდა, იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია, მაგრამ პრობლემა არ არის შექმნილი ჩვენს მიერ. 9.5 მილიონი ადამიანი, რომელიც გაჭირვებული, გაუბედურებული, უფლება აყრილი, შეურაცხყოფილი, ნაწამები, ნაცემი იყო თქვენი ხელისუფლების ერთი ნაწილის აქტიური თქმედებით და მეორე ნაწილის პარლამენტში ტაშის კრის შედეგი. ეს არის ჩვენ შორის ხაობა. ჩვენ
ვებრძვით გარედან მომავალ შოკებს, შესაძლოა შეცდომებით, მაგრამ ყველაფერს ვაკეთებთ, რაც შეგვიძლია. თქვენ ქმნიდით ამ შოკებს საკუთარი მოსახლეობის დასამონებლად და დასამორჩილებლად და დიახ, მოსახლეობამ თვითონ იცის რიცხვები. Ქუჩაში როდესაც ჩადის, თვითონ იგებს ამ სტატისტიკას. 1 ოქტომბერს 2012 წელს ეს რომ გაიგო, იმიტომ გაგიშვა თქვენ სახლში. შემდეგ არჩევნებზე მათ არჩევა Pavlov.